სახელითა მამისაითა და ძისაითა და წმინდისა სულისაითა. როდესაც აწინდელ ცხოვრებას გადაავლებ თვალს ამ მსოფლიოში, პირას, ყველა თავისი განცდებით, კატაკლიზმებით, უდეცრებებით, შევიწროებით, წყალმომრეობით, უკიდურესი აგვირახსნილობით, ნედაცემულობით და შეიძლება ითქვას სრული უღმერთობით, არ უბრალოდ უღმერთობით, არამედ ცინიზმით, ყოველივე ღთიურის მიმართ ძალაუნებურად გაგონდება სიტყვები წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველისა. ამ ცხოვრებაში იმაზე დიდი აზრი არ არის, ვიდრე აიღო ჯვარი შენი და გარდასახლდე იმიერ. წმინდა მამის ეს სიტყვები აღებული არის ქრისტე მაცხოვრისა ჩვენი სწავლებიდან, რომელიც შეგვაგონებს, თუმცა კრედოს გვაძლევს სოლფედეობას ძლიერი ცხოვრებისა. უარყავ თავითვისი, აღიღე ჯვარი შენი და შემომიდე მე. წმინდა იოანე ოქროპირი როგორც ადრე წმინდანს შემდეგნაირად განმარტავს მაცხოვრის ამ სიტყვებს. პრაქტიკულად ყოვლა წმინდა სამების სამ ფრაზად არის ნათქვამი, ეს სამი სწავლება გაერთიანებული როგორც სამერთიანია ყოვლა წმინდა სამება. თავდაპირველად იგი მოგვიწოდებს საკუთარი თავის უარყოფას, ანუ ოქროპირის განმარტებით ყოველგვარი ეგოიზმისაგან განთავისუფლებას. არამედ ნაკლებად, არამედ სავსებით. ყოველ ადამიანში, მათ შორის ანგელოზში, უფალმა ღმერთმა ჩადო სრულყოფილების სურვილი, ზალი და აღძვრაი საამისო. და ამ ძალასაც და აღძვრასაც უფალი გვაძლევს. მან შეგადაგჭა ჩვენ ერთი რამ, როგორც მაცხოვარი სხვა სიტყვებით იმავეს ამბობს, მევრე ყოველი ადამიანის გულისკარზე ეგეთვინმე მისვლას განმიღოს გულისკარები შევიდეთ და უკვე ხოლობით შეიწყებს რომ რაგობით შეასრულებს. შევიდეთ მე და ჩემთანა მამაი და სულიწმინდა სამერთიანობის და განუყოფობის ერთარსობის გამო. ანუ ადამიანი თუ აღასრულებს უფლის ამ ცნებას, მოძღვრებას, ხდება სადური ყოვლადწმინდა სამებისა და ხდება სადური სამებისა უკვე დედამიწაზე. სხვაგვარად ამას ასეთ ადამიანს, ასეთ წმინდას ეკლესია უწოდებს ღმერთშემოსილს. ჯერ კიდევ ჩვენი თითოეული ჩვენთაგანის ნებისმიერი მართლმადიდებელი ქრისტიანის სახელდება, ზედსახელი ქრისტიანი უკვე გვავალებს იმას, რომ ქრისტე იყოს, ჩვენ ქრისტეს ვატარებდეთ ჩვენში. ანუ როგორც უფალმა თქვა, თქვენ ჩემში და მე თქვენში. ისე რომ ღმერთი რჩება ღმერთად, ღმერთად ქრისტე მაცხოვარი და ადამიანი რჩება ადამიანად, ოღონდ ადამიანი ხდება ამის შემდგომ განუყოფილი. ღმერთი ხშირად მithქვავს ღმერთია ბუნებით, ხოლო ადამიანი ღმერთი შეიქმნება მადლით. ეს მადლი ქრისტე მაცხოვარმა მოგვიპოვა თავისი მცდელი ვნებებით. აი ჩვენ ეხლა ხან არც დიდი ხნის წინ გასტუმრება იყო ალბომის წინვალე დღესასწაულისა, მე-40 დღესა ამაღლებისა, როდესაც ჩვენი კაცობრივი ბუნება შეერთარა შეურერა და საბოლოოდ მამის დიდებაში შეიყვანა და ველოდებით დღითი დღე უდიდეს საუფლო დღესასწაულს მარტირიისასა, როგორც ძველ ქართულად ქვია, ანუ სულთმოფენობისა, რომელიც ითვლება იმავ დროს ეკლესიის დაარსების ისტორიულ დღედ. ქრისტე მას მცდელნებებში დაგვიარსა ეკლესია, ხოლო სულიწმიდა აკურთხაით და განაშვენა. აი სწორედ ამ მადლით, რომელიც გვიწყალობა ქრისტეს მცდელნებების გამოსეციურმა მამამ, შესაძლებელია ჩვენ დავემსგავსოთ ღმერთს და შევიქმნეთ ღმერთი. თავად უფალი ჯერ კიდევ ხორჩესხამდე დავით წინასწარმეტყველის, რომლის მოდგმაშიაც მოვიდა მესია, ერთ-ერთ სალმონში წინასწარმეტყველებდა და ამბობდა სამეთქვით თქვენ ღმერთები ხართ. ასეთად შეიქმნა ადამიანი, ასეთი იყო ცოდვით დაცემამდე. ღთიურ დიდებას დაეფარა არა მარტო მისი სული ყოველი ნასხამი და არსება, არამედ ხორცნის კი მისი და როდესაც ურჩობით დაკარგა ეს მადლი, განეშორა რა ღვთის დიდება, დარჩა ის, რისგანაც მოიზილა ადამიანის სხეული, მიწა და თიხა. ხოლო სული წარვალს იქ, სადაც არსება მიიღო, როგორც სუთ მოგზავის ლოცვაში არის ნათქვამი და წარდგება შემოქმედი ღმერთისა, რომელსაც დღეს ადამიანი კატეგორიულად არ სნობს, არ იღებს, თუ იღებს სატანას ამჯობინებს, აბუჩად იგდებს. აღარ მინდა კონკრეტული მაგალითები მოგიყვანოთ, თუნდაც თანამედროვე ცხოვრებიდან უფლის გაშარჟებისა, მისი სწავლებისა, წმინდა ეკლესიისა და ასე შემდეგ. ეს ხომ ეშმაკის
ხელოვნება არის. მათ ჩვენი გადავუხვიათ განმარტების საყვარელო გრიგოლ მეტყველის სიტყვები, აი მაცხოვრის სიტყვებიდან არის აღებული. მას როდესაც ქრისტე პირველ ყოვლისა მოგვიწოდეს ეგოიზმისაგან განთავისუფლდეთ, მერმე გვიბრძანებს აღიღე ჯვარი შენი. და ჯვარს იმაზე აზრი ვერ აიღებს ადამიანი, თუ არ განთავისუფლდება ეგოიზმისაგან. რას ნიშნავს? ოქრო პირის მიხედვით აღიღო ჯვარი შენი. ეს ნიშნავს ყოველივე, რასაც მაღალი ღმერთი, რომლის გარეშე არცაერთი რა არის შეუძლებელი მოხდეს, არათუ მხოლოდ ცისფერშეთში, არამედ სათავშინა, ვიბრძანებს, რომ მადლიერებით მივიღოთ ყოველივე, არა მარტო სიხარულები, რომელსაც სხვაგვარად ამ მძიმე ცხოვრებაში ნუგეშინისება ქვია, არამედ მივიღოთ ასევე მწუხარებანის, რომლის გარეშე დედამიწაზე, სადაც ეშმა ამბობს, რომ თავადი ვარ ამ სოფლის, ყოვლად წარმოუდგენელი არის ადამიანის ხონება. ამიტომაც ამბობს ღვთისმდიდრებული იაკობი უფლისმან წოდებული და სხვაგან მოციქული პავლე, მწვერვალი მოციქულებისა, ყოველთათვის, ყოველ საშინა მადლობდეთ უფალსა. უნდა ღრმათი წამოვა შენი ცხონებისათვის დაუშვი. აი მარტივად და ზერელეთ მივადებო თვალე, რომ ყველაფერი კარგად გქონდეს ცხოვრებაში. მხოლოდ სიხარული, მხოლოდ სიუხვე, მხოლოდ ფუფუნება, სადამდე მიიყვანს ადამიანს. უკიდურეს უღმერთოებამდე, უკიდურეს უზნეობამდე. ვერასდროს ვერ დაიწყოს ვნებებს, რომელსაც მისცემს განსაკუთრებულ საკუთარ სულსა და ხორცში. აი პავლე მოციქულიც კი ამბობს, რომ ჩემში განუწყვეტელი ბრძოლა აქვს სულსა და ხორცთან. ვიქმ იმას, რაც არ მინდა ჩავიდინო. ესე იგი სული, რომელიც ღმერთმა შთაუბერა, მოგვიწოდებს, როგორც ნაპირწყალი იობის წიგნიდან რომ თქვა, ზეცას ვესწრაფოდეთ, ანუ ღმერთს ვემსგავსებოდეთ, ხორცი მიწისაგან და თიხისგან მოზეგილი შემდგომად შეცოდებისა, პირველ ფრიდის შეცოდებისა, ითხოვს მხოლოდ მიწიერ სიამოვნებებს, ღნებების დაცხრომას. და სადამდე მიიღავს ადამიანი, შეხედეთ თანამედროვე შეშლილ კაცობრიობა, რას აკეთებენ. შემიძლია მოგიყვანოთ კონკრეტულად, მაგრამ სამწუხაროდ თქვენ ეს უფრო კარგად იცით და უმზებთ რაც ხდება, თუმცა ნაკლებად თუ ვინმე აანალიზებდეს, რას ნიშნავს, რან გამოიწვია და სად არის გამოსავალი როგორც პირადი განსაცდელებიდან, ესრეთ მსოფლიო მწუხარებებიდან. მაგრამ ეხლა ხან სორიოდე დღისი თურქეთში მოხდა დამანგრეველი არის სპეციალისტი. შიშნეულობა ჩამოვარდა მოსახლეობაში. გაახსენა უფალმა საკუთარი თავი. ყოველი ადამიანი ტერტულიანი ამბობს ეკლესიის უძველესი მასწავლებელი დაბადებიდან ქრისტიანია. ძალიანაც კარგად იცის სულ ცოტა სინდისის მიხედვით ყოველმა ადამიანმა რა მოდგმაში დაშლა, რა რელიგია მისდევდა, თუ მისდევდა ასე რა შეხედულებები აქვს, რომ არსებობს ღმერთი, მაგრამ იპოვეს თანამედროვე საშუალება დაამშვიდონ სინდისი, მოკლან თუ შეძლებები. ვიცით რომ ახსენე საყვარელი, ეს მხოლოდ ერთი აქციდენტური მოვლენა თანამედროვე კატაკლიზმებისა. ცდილობენ რომ გაივიწყონ, რაც ხდება საშინელი სეტყვა მოდის მუშტის ოდენა, მიწისძვრებია, წყალდიდობებია, სხვაგან პირიქით მიწა დასხდარი და წყალი ენატრება გოგროზე ძვირია. ისწავლეს რომ გაერთონ პირველ ყოვლისა ინტერნეტით. აქედან მოხიბლავთ ბოროტისული, როგორც ამბობენ მამები. სხვადასხვა განსხვავებებით, გასართობებით, ნარკოტიკებით, რომელიც უკვე კანონით არის დაშვებული. ეგრეთ წოდებული სუბუქი ნარკოტიკი არის თამბაქოში. ნიკოტინი, ყველა დანარჩენი არის მძიმე ნარკოტიკი. ესეც მიუღებელი ენდორს, წმინდა მამები არის რა მომდინარე თამბაქოს სევა ველური ინდიელების, რომ ხებდე თავი კერპებს ეშმაკებს უყვებენ თამბაქოს. ასვნიან წმინდა მამები, ეწები მაშასა და ეშმაკებს უყვება. იმიტომ რომ იქიდან არის, რომ მისი საქმეველია. აგერ მამა ივანესთან ერთად, თქვენთან ერთად ეს კეთილსურვილება უშვეთ უფალს, მაგრამ არის საქმეველი ეშმაკიცას თამბაქო. ჩვენ ვარსებს სუბუქად უყურებ და უტიფრად რომ აბოლებენ ქუჩაში და ნებისმიერ ადგილას გოგონების, ბავშვების, აღარ მამობ დანარჩენებზე მოხუცები, რომ მარაზმია. ყველაფრის გარდა, ესე იგი უტიფრად შემოგაბოლებენ სახეში. არანაირი სინდისის ქენშდა. მას მიმდინარეობს და არა მარტო ამით საკოლოთო სოფლიო მზადება მათი მეუფის, მომავალი მეუფის ანტიქრისტეს შესახვედრად, რომელიც მთელს თავის ნებებს ამოუშვებს, როცა სოფლიო ხელისუფლებას მიიღებს ამ გლობალიზაცია ინტეგრაციის პროცესების შედეგად. რაც ხდება, ყველაფერი იქით მიემართება. აი როგორც წმინდა სერაფიმ საროველი ამბობდა,
როგორც ისრაელმა შვა ჭეშმარიტი მესია, ქრისტე მაცხოვარი ჩვენ. ეს რუსეთის შობს სრულ მესვიას, რუს ებრაელს, ამაზე ბევრი ვილაპარაკი, ამდენ არ ვილაპარაკი, დასავლეთიდან მოევლინება ეს მტარვალი ქვეყნიერებას, გარკვეული ომების, კატაკლიზმების, ეთნოკონფლიქტების და ასეც გამოვალობის გასცდის შედეგად შეიქმნება ახალი მსოფლიო სახე, თითქოს დიდი გამოსავალი, ყველაზე კარგი გამოსავალი, თითქოს ნუგეშინისება, თითქოს წყალობა, ამიტომაც უწოდებენ ანტიქრისტეს, ვისაც სათავეში მოიყვანენ ამ რუს ებრაელს, თავარ მშვიდობის ყოფილს, რომელიც თავარი მტარვალი შეიქმნება კაცობრიობის, როცა განიფტკიცებს ძალაუფლებას 7 წელი პირველი ნახევარი მოახავს განიფტკიცოს, შემდეგი ნახევარი ამოახებს თავის საეშმაკო ბუნებას. ეს შმაკი პირდაპირ გაგებით მასში იქნება 12 წლიდან და მის მიერ ეცდება ახალი მსოფლიო წესრიგით მართოს მთელი დედამიწა. მას ასე აღიღო ჯვარი ნიშნავს ყოველივე მადლიერებით მიიღო. უნდა გწამდეს საყვარელი არა მარტო ნუგეშია საჭირო ჩვენს მიწიერ მრავალსალმობიერ ცხოვრებაში, არამედ ესევე აუცილებელია განსასწრებელი და გაჭირვებაც. რა განაღმერთს არ შეუძლია რომ არ დაუშვა ჩვენზე აღვარცილოს განსასწრებელი და გაჭირვება? არა. ღმერთი შეგნებულად განგებულებით უშვებს ამა თუ იმ ადამიანზე, ერებზე, ქვეყნებზე, სრულიად მსოფლიოზე განსასწრებს, ეგების ვინმე მისმინოს და მოიქცეს ჩემთან, ამბობს მაცხოვარი. შემომიდეთ მე რაღაც ნიშნავს. შემომიდეთ ოქროპირის განმარტებით ნიშნავს, მას შემდეგ რაც ეგოიზმისგან განთავისუფლდები, აიღებ უფლის ჯვარს, ამგზით დაემსგავსები ღმერთს. ღმერთი იქნები უკვე დედამიწაზე. ესე იგი, არა მარტო ბერმონაზნობა, როგორც ასეთი არის მოწოდებული, რომ ადამიანი არა მარტო აცხოვრებს, არამედ სრულყოფილებას მიანიჭოს ადამიანმა უკვე დედამიწაზე, ასევე ზოგადად ყოველი ქრისტიანი არის ბერმონაზნად აღკვეცილი თუ არა, მოწოდებულია სულქმრილების გზაზე იაროს. დროებულ რანაირად კითხულობენ ადამიანები. უფალი მიმართავს მათ, ნახეთ როგორი წყაზარი და დაბალი, ანუ თამდაბალი ტონით. მე ვარ შვილი, გზა, ცხოვრება და ჭეშმარიტება, მე ვარ კარი სამოთხის, არ არსებობს სხვა გზა, სხვა ჭეშმარიტება, სხვა ცხოვრება, სხვა კარი სამოთხის არ გააჩნია უბრალოდ. კარი, რომელშიც ჩავაყენე ზეციური ქერაპინი მოწყინარე მახვინით, ეს კარი მე განვახვე თქვენთვის. და ამ კარის გახსნა დაიწყო ტივი დახშულიდან, როდესაც დღეს უგალობეთ თიშობელ მარიას ტილსა, დახშულსა და წყაროსა დაბეჭდულსა დაუჯდომელი საგალობელი. მან შვარა ქრისტე მაცხოვარი ჩვენი თავისი ძედა ღმერთი ამით განაყრა სასუფეველის კარები. მამები უფრო აკონკრეტებენ. უკვე ნათლისმრიდან, რომელიც მოვიდა წინამორბედად ქრისტესი, რომელიც ანგელოზია, როგორც ზეციური მამა გამოთქვამს ერთ-ერთ ფსალმში წინა სამეფოებთან და ესაიასთან, უკვე მის მიერ განიყვნა სასუფეველის კარები. ამ კარებში შეგვიყვანა ნათლისმრებმა და ღვთისმშობელმა ქრისტე მაცხოვართან ერთად. აი ახლა ხაც ჩვენთან შეიქმნა და დაუჯდომელის გარდავიხადე და სიტყვაც ითქმა, ერთ-ერთი ხატი ღვთისმშობელ მარიამის, მისი ერთ-ერთი დიდების გამომხატველი სამი სიხარული. მამათა განმარტებით და რატო ქვია ამ ხატს სამი სიხარული? ღვთისმშობელია გამოხატული, ქრისტე მაცხოვარი, არავით არ საყრმა, არამედ ვითარცა ყმაწვილი, ჭაბუკი. მარჯვენით იოსებ დამწინდველი, ესე იგი, რამდენად წმინდა და მართალი ადამიანი იყო, რომ ყოვლადწმინდა სამებამ ამდო, რომ ღვთისმშობელ მარიამისა და მისგან განხორციელებადი ქრისტე მაცხოვრის ფარველი ყოფილიყო და პატრონი დედამიწაზე, როგორც ვიტყოდით, ლიტონად ადამიანები. ხოლო მარცხენით გამოხატულია იოანე ნათლისმცემელი, რომელიც უახლოესი ნათესავია ღვთისმშობლისა და მას ქრისტე მაცხოვრისა, მაგრამ ამის გამო კი არ არის გამოხატული, არამედ იმის გამოა გამოხატული, რომ ქრისტეს უწინამორბედა. მას რა არის სამი სიხარული აი ამ ხატზე, რომელიც სამი სიხარულია გამოხატული? გამოხატულია იოსებ დამწინდველი, იოანე ნათლისმცემელი და რაც თავარია თავად ღმერთკაცი ქრისტე მაცხოვარი ჩვენ. აი მისი სამი უპირველესი სიხარული.
გარდა ამისა, თქვენ იცით, რომ ამ ხატის სახელდება განამტკიცა იმ სასწაულმა, რომელიც მე-20 საუკუნის დასაწყისში მოხდა და მოკლედ შეგახსენებთ. მას ჟამსაშინა დაიწყო პირველი მსოფლიო ომი, ასეთი რამაც მოხდა რუსეთში, ერთ-ერთ ქალაქში, დიდგვაროვანი იყო, რომელიც ესე იგი, რომელზეც გაიმართა სასამართლო პროცესი, გაანთქმულეს, ციმბირში გადაასახლეს, ეს იყო ყველაზე მკაცრი დაჟის ზომა, სიკვდილით დაჟი შექმნა. და ამას გარდა კონფისკაცია მოახდინეს მის კრონს, დიდძალი ჰქონდა, არისტოკრატია, დიდგვაროვანი. და მესამე, შვილი მათი ერთადერთი ვაჟი წაიყვანეს, გაიწვიეს ჯარში. მოხდა ტყვეობაში გერმანელთან და დახვრეტა ელოდებოდა. დედა ამ ყმაწვილისა იყო ღრმად მორწმუნე ადამიანი ჩვენგან განსხვავებით. ვაი ვის არ მისცემია. მთელი თავისი იმედები ჰქონდა ღვთისმშობელ მარიამზე და მისგან ხორჩენსკულ ღმერთზე. გულსმოდგინედ განსაკუთრებით წმინდანთა შორის ევედრებოდა ღვთისმშობელ მარიამს და არ დაახანა ღვთისმშობლის წყალობამ და სულგრძელებამ. ძილსა შორის რამოდენიმე დღის შემდგომ მას გამოუშვა ღვთისმშობელი ხმით, არა სახით, არამედ ხმით და უთხრა დედობრივი კილოთი. მოსკოვში ჩახვა, იქ არ ცხოვრობდა. პოკროვკაზე ნახავ ივანე ნათლისმცემლის ეკლესიას. იქ არის ჩემი ძველფაძველი ხატი. ამ ხატის წინაშე გარდაახდენე პარაკლისი მოძღვარს. ყველაფერი ღვთის მადლით კარგად დასრულდება. გაიღვიძა თუ არა სასწრაფოდ აღიკაზმა როგორც სიტყვიან და გაემგზავრა მოსკოვისკენ. ბევრი არა, ცოტა არა, ჯერ პოკროვკასთან ვიპოვიდა, მერე ამ ტაძარს ბევრმა არ იცოდა, რომელიც პატარა უმნიშვნელო ტაძარი იყო გარეუბანში და არარსებითად ითვლებოდა. ჩვენ ხომ ამას ვაძლევთ, რომ დიდი ტაძარი თუა, დიდრულად თუა მოხატული, მორთული, ესე იგი საეკლესიო საკრავი ნივთები ძვირფასი, ეს ასე არ არის. ასე არ არის. ეხლა ერთგვარად გამკრა გონებაში თანამედროვე ჩვენი მოძღვარი მამა სამუელ დებტერიანი, ამერიკელი მართლმადიდებელი მოძღვარია. პატმოსზე იყო ჩასული 40 კაცრად მარხულობდა, სადაც გადაასახლეს ივანე ღვთისმეტყველს, რაც აპოკალიფსური გამოცხადება ჰქონდა და იქ წაწა უმნიშვნელო ეკლესია, რომელიც მიტოვებული იყო. იქ დიდი ხანია წიროლოცები არ ტარდება, ხის იყო ეს ეკლესია. მაგრამ იქ ლოცულობდა გულსმოდგინედ ზოგჯერ იქ ქვაზე ჩდებოდა და ფიქრობდა იმაზე რა ელოდება კაცობრიობა. აი სწორედ აქ მოსცა მას ღმერთმა უდიდესი გამოცხადება. არანაკლები მე ვიტყოდი ვიდრე ივანე ღვთისმეტყველს. თუმცა შეგუმშული სახით. 5 კონტინენტის 5 ანგელოზი წარმოუდგა და ამცნეს რა ელოდება კაცობრიობას კონტინენტების და მხარეების მიხედვით. მათ შორის ჩვენზეც არის წინა სამრეწველო თავი კიტრი რომ გონი აღერებული რომ გვაქვს. რა დააშვიდებს ამ გარყნილ, აღვირახსნილ ფუნებაში ჩავ ხალხს. მხოლოდ განსასწრებელი. ამიტომ ვამბობ, განსასწრებელი საჭირო კი არა. საჭირო იქნება მე. უფლისწინაშე როცა აქ ყველაფერი წყალობა. ომიანობას, არ მითხრათ ომის პროპაგანდისტი ვარ და ამიტომ არა შემოკეთი. ომი ამხელა მოვლენა, ამხელა კატასტროფა ადამიანებისთვის, მასაც უშვებს უფალ, ესე იგი როგორ მარისხენ და სადამდე ვართ მისული ღვთის მგმობელობაში, რომ ღმერთი ამ უდიდეს განსასწრებსაც უშვებს ჩვენს თავს. და როგორც ნათქვამია ფსალმუნებში, თხლე სოდვილსა ზედა არ დაცარიელდებაო. თხლეში მამები მოიაზრებენ განსასწრებს, ტკივილებს, ავადმყოფობას. და რა არჩევანს უტოვებთ უფალს. სინდისის ხმა აღარ გვესმის, პირიქით ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, დახშობა ვისწავლეთ მისი, როგორ დავახშოთ გართობები და ასე შემდეგ. როგორც იყვნენ სტრაუსებით ქვიშაში თავი უნდა ჩარყოთ, ვიტომ არაფერი არ ხდება. ანუ ქართულად როგორც ბრძნულად იტყვის, სხვისი ჭირი ყოფეში ჭხირი. აი ასეთი ეგოისტები არიან დღევანდელი ადამიანები. იგივე აი ქვეყნის ამრევები რო არის. თვითონ იყო მატერიალურად კარგად და ქვეყანას რა დაემართება, ისეთ სიგიჟემდე არიან მისული. აი ერთი მათგანი, რომელიც მე შევხედე, თქვი რომ ეს არის ჭყვი და გადასული ადამიანი. კი არ დავცი, ფსიქიურად დაავადებული ამ ნიადაგზე უკვე. ესე იგი და სხვები კიდე ამბობენ მასთან ერთად. რა სტიჩტაკ შევთვის ქვეყანა რაში მაინტერესებს საქართველოს როგორ იქნება? სამშობლოსაც არ ამბობენ, იმიტომ რომ არ არის მათთვის სამშობლოს. ხო და თავარია მიშა იყოს კარგად. აქ მოდი ვიმღეროთ, ეხლა მიშა მაგარია. როგორ მაგარია, თქვენ უკვე იცით ეს და საკუთარ თავზე არაერთმა ვიცვლიეთ. მაგრამ
საქმე ბიშაში და გრიშაში კი არ არის. საქმე იმაშია, როგორ უნდა გრძელდეს ადგილობრივი მოსახლეობა, ქვეყანა და დასავლეთის ხელისუფლებას გულისხმობ გლობალურ ხელისუფლებას, რომ ასეთი ჭკვან აღზრდნობი ადამიანი, უკიდურესად გარყვნილი, მათ შორის ტრანსგენდერებთან დაცემული, ასეთი ანგარი, ნარკომანი ყველაფრის გარდა დააყენო ქვეყნის სათავეში. უნდა გზულდეს ის ქვეყანა. დიახაც ზულ მოსახლეობის ინტერესებზე კი არ მუშაობენ დასავლეთიდან და არა მარტო ისე როგორც რუსეთიდან. არამედ მუშაობენ იმაზე, რომ ეს გეოპოლიტიკური მდებარეობა ხელში ჩაიგდოს და რესურსები, რომელიც მასგან ეხლა ჩვენ როგორ აფრიკის ქვეყნებში ბავშვები შიმშილი და წყურვილით რო არიან დაბერულები. ეს პრობლემა უკვე მრავალ კონტინენტზე იქნება, არა ერთ კონტინენტზე იქნება. წყალი ოქროზე ძვირი იქნება. ეფრემ ასურე ამბობდა ჯერ კიდევ ესე იგი 14 საუკუნის წინათ. და საქართველო არის უდიდრესი ქვეყანა. აი პოტენციალი არის კავკასიონიც, რომელიც მამაგაბრიელი როგორც სიცოცხლეში წინასწარმეტყველი დაიწყებს დნობას. უბრალოდ ერთი წამი წარმოიდგინეთ რა მოყვება ამას. იმის ქვეშ რომ არის კალთების ქვეშ განლაგებული კუთხეები საქართველოს და არა მარტო მისი, რა დადეში აღმოჩნდებიან ისინი. ეს წვიმები და სიტყვები მოგონილი იქნება მასთან, მაგრამ ადამიანებს ეს არ აფხიზლებთ. დღევანდელი დღით ცხოვრობენ. აი როგორც მღეროდნენ ისე ცხოვრობენ. ჰოპა, ამერიკა, ევროპა. ჩვენი შევწყვეტეთ სამწერტილი დავუსვით, სამი სიხარული რატომ შერჩა კიდევ ამ ხაზს. სამი სიხარული მიანიჭა ამ დედაკაცს, როცა საბოლოოდ იპოვა ეს ტაძარი, მიაგნო, მადლობა შესწირა ღვთისმშობელსა და უფალს, მაგრამ ხატი რომ მოიკითხა, იქ არ აღმოჩნდა. განიცადა, წარმოიდგინეთ, ამ ხელაც ამდენი იწვალა, ამდენი ილოცა და ამ დროს ის ხატი არ არის იქ. ესე იგი რა, უკვე გულში შეუხდა აზრი. ღვთისგან არ იყო ეს ხმა, ამოსულადია. და როდესაც წინაზღვარს ეკითხებოდა, სად არის დაუწერა როგორი ხატი უნდა ყოფილიყო, მან უთხრა ასეთი ხატი ჩვენ არათროს არ ქონია და არ გვაქვს. დიაკვანი იდგა თუ ერთ-ერთი პირველი, მეორე თუ მესამე გვერდი და არა მომაუხრა, ის ხომ არ არის სატიატეში, რომ არის დიდი ხანია მიტოვებული ხატია, საეკლესიო ნივთები აკრიასებიდან. უბრძანა წავიდა, გადაწირეს ყველაფერი, გამოაბრძანა ხატი და გამოანათა ხატმა. პირდაპირ გაგებით. ეს აღმოჩნდა ღვთისმშობლის ის ხატი. გახარებულმა დედაკაცმა სთხოვა, რომ პარაკლისი გადაიხადა. გარდა იქიშენით გაუცებულები იყვნენ და ცოცხალი რწმენით გადაიხადეს, როგორც იყვნენ პარაკლისი ამ ბლებმა. რა მოხდა? ორიოდე დღის შემდგომ სამი სიხარული მიიღო ამ დედაკაცმა. ქმარი გაამართლეს და ბოდიში მოუხადეს, ქონება დაუბრუნეს და დიდძალი ჰქონდა მინდა გითხრათ და ვაჟი განთავისუფლებული დაბრუნდა სახსალამეთის სახლში. ყველას მოგცეთ, ვინც იმსახურებთ, სამი სიხარული ღვთისმშობელმა მარიამმა. ამენ. აქ ვიღაცას გააკრა და გაღიზიანდა ჩვენზე. რატომ ვინც იმსახურებს? თქვენ ნიშნული ხართ, დანარჩენები დაუმსახურებლად გაკ ყველაფერი. ქონებაც, სახლით, კარის და ბევრი პრივილეგია და უპირატესობა. და ზოგჯერ ამას თქვენ აკეთებთ სამშობლოს და ჭეშმარიტების ღალატის ხარჯზე, ეკლესიის ზაგებისა. ჩვენ ხო ვიცით ესე იგი გლობალური ხელისუფლება ბედსა და მეტრაშებს ფულისას ურიცხავდა, ვინც მეტად გალანცხავდა ეკლესიას, პატრიარქს, სამღვდელოებას, სილს დასწამებდა, ჭორებს მოიგონებდა, რომელი არხები აღწევდნენ ამას, თქვენ კარგად ერთი დაიხურა. მადლობათ რომ ვიყურებდითო. მადლობა ღმერთს რომ აღარ არსებობთ. ღმერთმა გამოგაყოლოთ ყველა ესეთი ფსევდოლიბერალური არხები უკან. ამენ. რომელიც ბოროტებას ამხედრენ, არცელებდნენ დემაგოგიას და დეზორიენტაციას ეწეოდნენ მოსახლეობას. აი ეს მოსახლეობის მეტნაკლის ორიენტირების დაკარგული აღარ იციან. რა არის ეროვნულობა, რა არის სამშობლო, რა არის ღმერთი და მისი ეკლესია. სულის ხონება სასაცილო დარღვევას. გახედეთ მარტო ქუჩაში რას გვანა. ამათ ეგრეთ წოდებულ ჩაცმულობას შეხედეთ, მოხატულობას, ტატუირებას, თამბაქოს და ქუჩაში უკვე ეწევიან ნარკოტიკს. ლეგალიზებული ერთიოს მორიდებით მიეცი შენიშნ. ლეგალიზებულია მიპას ხელისუფლებისაგან. მე უთხარი არსებობს უფრო მაღალი ხელისუფლება. უფლის ხელი, რომელიც გაუცემელი მომკითხეს, უფლის ხელისუფლება, რომელიც ამას გიგზავნოს და ეხლა რო ვატყობ სახეზე რომ ირონია ეფინება, შენახარ არაკონსერვატიული, არაპროგრესული, შეზღუდული, რეტროგრადი და ასე შემდეგ.
შორტები ასეთ ადამიანს, რატომ? იმიტომ რომ რაც მეც ვეთქვით არ შეისმის, უფრო დაიჯება ხისაგან. ამაშიც სიყვარულია. რომ ერთმა დღეს მაგალითად ვთქარ, შვილო რა ლამაზი გოგო ხარ მეთქი და როგორ პეპელასავით აჭრილი ტატუირებული იყო თავიდან ბოლომდე. ერთმა მითხრა, სექსუალურია რა გესმით მამაო? წარმოიდგინე თქვენ. ამასინად პეკინზე ვნახე მანქანით მივდიოდი, ახალგაზრდა გოგო კილოკავით გავდა რომ იმერელია დასავლეთიდან იყო ჩამოსული. ქუჩაში ყვიროდა თვალი გალეწილი მიდიოდა, უტყუნა გოგო იყო. ყვიროდა მამაკაცის ასოსე. მინდაო. ხალხი ზოგი მანქანას აჩერებდა, ზოგი ქუჩაში ჩერდებოდა. სადამდე ვარ დაცემულები. ეს ერთი მაგალითია, ორი მაგალითი, ასეთი მაგალითი სამწუხაროდ ძალზე ბევრია. დიახ, სექსუალურმა რევოლუციამ, რომელიც დასავლეთიდან შემოაგდეს, დიდი ნაყოფი მიიღო. აიღო თავისი ჭირნახული და იღებს დღესაც. აი ამიტომ არის საჭირო ყოფილიყო და იყოს ეროვნული ხელისუფლება და ღვთისმოშიში ხელისუფლება. ეს სამწუხაროდ ასია თუ ისია ხელისუფლება და საერო ხელისუფლება და გამოისურვა არ მოხერხდება, მაგრამ როგორც ჩვენი მამა გაბრიელი წინასწარმეტყველებდა გარდაცვალებისი და არა მარტო გარდაცვალებისი, ასე იქნება ვიდრე არ აღდგება მირონცხებული მეფობა და მის მიერ ღმერთი აღადგენს სრულიად საქართველოს დაკარგულ მიწებს. და მრავალიცა სხვა. ძალიან შორს გაგვიტაცა საუბარმა, თუმცა ვფიქრობ, არც თუ სარგებლობთ. ეს არის ჩვენი მწარე რეალობა. როდესაც არ რეალობას უჭრებ, განშიშეს თავში, თუ ოდნავ სინდისი განიცდი, გული ვტკივა. აი მე გაგუნდება ამ ყველაფრის მერე განსაკუთრებით ეკლესიურ ქრისტიანს წმინდა გრიგოლის სიტყვები, რომ იმაზე დიდი აზრი არ არის ამ ცხოვრებაში, აღიღო ჯვარიში და გარდასახლდა იმიერ. პირველ ქრისტიანებს ეწოდებოდათ არა ქრისტიანები, არამედ ჯვრის მტვირთველები. და კარგად გაიაზრეთ, რას უნდა ნიშნავდეს ეს. ხოლო ანტიოქიაში ეწოდათ მერმე ქრისტიანები, უფალში ქრისტეში მორწმუნეებს. ეს გარკვეულ აზრს და შინაარსს გამოხატავდა ჩვენი სარწმუნოებისა და ქნებას იმ ადამიანს, ვინც თუ ჯვრის მტვირთველად და თუ მერმე ქრისტიანად იწოდებოდა. და ვატარებთ კი არ ჩვენში ქრისტეს, ვართ ქრისტეს შემოსილები. კი, ნათლისღებიდან ვართ. რაოდენაკი იგალობება, როცა ნათელსებს და შემოატარებს წმინდა ემბა სამღვდელოება გალოს. რაოდენთა ქრისტეს მიერ ნათელსებ და ქრისტეს შემიმოსიეს, ესე იგი რა გაქრისტიანება მონათლა ნიშნავს ქრისტეს შემოსვლას. და გმოსია ქრისტე. აი მაგონდება ერთბაშად ალექსანდრია, მეოთხე საუკუნეა. არის ალექსანდრე ალექსანდრიელი ეპისკოპოსი, მაშინ პატრიარქები არ იყვნენ, ეპისკოპოსი. და მან ნახა ასეთი უჩვეულო გამოცხადება. გზად მიდიოდა, ლოცვის დროს მისცა გამოცხადება. იესო ქრისტე იხილა ალექსანდრია ეპისკოპოსმა, რომ დაბებკილი კვართით მოდიოდა და რატო გაქვს უფალო ცისა და გვეგლეში შედია სადა ქვეყანას და ყოველი დამკვდრებლებაში სავსება მთელი ყოფიერებისა, ხირულისა და უხილავისა. აი ნახე ალექსანდრე, როგორ დაგლიჩა ჩემი კვართი არიოზმა. არიოზი გაჩენილიც არის ბუნებაში, როგორც იტყვია. ეს იყო წინასწარმეტყველება, ალექსანდრეს მისცა წინასწარმეტყველება. გამოჩნდებოდა ვინმე პრესვიტერი არიოზი მის ეპარქიაში, ალექსანდრის ადგილობრივ ეკლესიაში, რომელიც ბრძოლას გამოუცხადებდა ეკლესიას ჭალებლობაში, რომელსაც არიოზელი ეწოდება. შემოიტანდა და დიდ ვნებას მიაყენებდა ეკლესიას. სამღვდელოებას ბევრი გადაეპირა. მღვდელმთავრების კი წარმოიდგინეთ. კრებაზე თავხედობდა, კრეხელობდა. წარმოიდგინე, წმინდა ნიკოლოზე ვამბობ, ხატად სიმშვიდი სახალ, ღმერთმა ყო ხატად სიმშვიდი მოთმინებიდან გამოიყვანა, რადგან ვერ დაიწმინდა ღვთისა და მისი ყოვლადწმინდა დედის ლანცვა კრებასე და სილა გააწყდა, რა წარმოუდგენელი იყო წმინდა ნიკოლოზისაგან. ყურით გაიყვანა კრებიდან. ომოფორი მოხდეს და დააპატიმრეს, ჩასვეს, მთავრობა შეუჩერეს. არ მოედგინე, გაგიკვირდება ეს მოხდა როდეს მე წმინდა ნიკოლოზი აქ მონათხრობი, დიახ ჩემო კეთილო. შეუდრეგელი იყო ჭიშმარიტებაში და ხილებაში. ასე ბუნებითად კაცრი იყო და ძალიან ისეთი ადამიანი. მე რამოდენიმე თვის წინ წავიკითხე სამ პატრიარქოს უწყებაში, აღწერილი არის ნიკოლოზობის დღესასწაულის კონტექსტში აღწერილი იყო, როგორ იყო მისი გარემოება, ხარბად კითხულობდი. ოდნავ სრული იყო. ესე იგი შამურემანი. თვითონ არაფერია, მაგრამ ესეც კი ძალობად მოქმედებდა ჩემზე, როცა ვკითხულობდი. ხასიათი როგორი ქონდა.
დანარჩენი ცხოვრება და სასწაულები მე ნაკლებად ვიცით. როცა ადამიანი გიყვარს, მისი ყველაფერი იწვევს ცნობისადმი ხშირში, გარეგნობა, გნება თვალების ფერი, საქციელი მისი აი ჩვეულებები, კანის ფერის კი და ასე შემდეგ. მოკლედ, ქრისტეები წინასწარმეტ ყველა რომ დიდი ბრძოლები ექნებოდა მის ეკლესიას, რომელიც თავისი ჭეშმარიტი რწმენის, პეტრესეული რწმენის და აბსარებლობის კრდეზე დააფუძნა. და მართლაც გამოჩნდა ასეთი ადამიანი, დაიწყო ძაგება, დიდი ვნება, გასდა ალექსანდრიის ადგილობრივი ეკლესიის ფარგლებს, მოედო მთელს იმ დროიდან ქრისტიანულ სამყაროს და როგორ დაასრულა ცხოვრება. ბოლოს კრებაზე ესე იგი წმინდა მამებმა ამხილეს, მათ შორის ესე იგი წმინდა სპირიდონ ტრიმიტულტელმა გასაოცარი სასწაულიც კი მოუხდინა. როგორ გვამდება ადამიანი ან სიჯიუტეში, ან ვერცხლის მოყვარეობაში, ან თქვა სიძვის ნებაში, ნემთვალეობის დრო, ნარკომანის ხო უკვე სადაც ვეღარასო, ვერ გულისხმობს ძველი ქართული თქმის თქვათ. და ამანაც და წმინდა მამების მხილებამაც რომ გორსა მოიყვანა კონსტანტინე დიდმა, რომელიც არის ეკლესიის გარე ეპისკოპოსი, როგორც მირონცხებული მეფე, ბრძანა კრებასთან ერთად მისი გადასახლება, ექსორიობა. როგორ იყო არ გაინტერესებს ის დასასრული, როგორ ცხოვრება და ენა ჰქონდა შინაარსი მის ენას, ისეთ იქონდა დასასრული. შორეულზას გაუხენეს და გზაში რომ მიდიოდა, ითხოვა მუცლის დაცლა, ფეცალახში, საპირფანიშვილში შესვლა. ამაზე უარს ბუნებითი მოთხოვნილება ვერავინ ეტყოდა, შევიდა, მაგრამ დიდხანს დაჰყო. ბოლოს მიუკაკუნეს, ხმარგასა, იძულებულიყვნენ შეანგრიეს კარები და რა ნახეს. ფეხე ბაშვერილი, ენით და თავით სიბილჭეში, ექსკრემენტებში ჩაფლული იყო მკვდარი. აი როგორ დაასრულა სახელოვანმა არიოსმა, რომელმაც შებილცა მთელი იმ დროინდელი სოფლიო შეიძლება ითქვას გადაჭარბების გარეშე სიბილწეშივე დაასრულა თავისი ცხოვრება. ეს დღე ელოდება თამათ არ არის აუცილებელი, მაგრამ საფირფანიშვილში განუტევოს სული, რომელიც ძალიან მდიდრულად აქვს მოწყობილი ამათ. მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, სად როგორ მოხდება? საწამლო საბოლოო. აი ეს არის არსებითი. თორე მათი სირცხვილიანი დასასრულების შესახებ ჩვენ არაერთხელ მოგვისმენთ ეგრეთ წოდებულ ცნობად სახეებზე, პოპულარულ პოლიტიკოსებზე და აღარ დავასრულებ არაფერს. თუნდაც იგივე მაკრონი რომელიც ურევს სხვებთან ერთად ამ მსოფლიო წესრიგს და ამზადებს ახალს, რომელიც ფიგურა ერთ-ერთი სინამდვილეში არაფერს არ წარმოადგენს. ცოლმა როგორ გააწყდა სილა. ნახეთ არა? ცოლი რომელზეც მთელი ესე იგი გადაცემებია გაკეთებული, ეს ქალიც არ არის ბიოლოგიურად, არის ტრანსგენდერი. და ზოგიერთად საკმაოდ საფუძვლიანი დასაკუთრება. ჩვენ ახლა ამას არგუმენტებს არ მოგვეც ჩვენს ინტერესებში არ შედის, მაგრამ მიცოდეთ, როგორ ის ნედაცემული ხალხია მოყვანილი მსოფლიო და ადგილობრივი ხელისუფლებების სათავეში. ეს სულიად შეგნებულად ხდება. საზღვრები რომ არის გახსნა, ეხლა უკვე განგაში ზარებს სცემენ. ხელისუფლებას ცდილობს კანონები იყოს რამენაირად შეარჩიოს. ისეთი მოზღვაობა გასაკუთრებით აფროაზიული მოდგმისა. მალე ჩვენ აღმოჩნდებით ეთნიკურ უმცირესობაში. ევროკომისარი ერთ-ერთი წინასწარმეტყველებდა ბრჭყალებში 2050 წლისათვის ქართველობა როგორც ასეთი აბორიგენები, ანუ ადგილობრივი მოსახლეობა იქნება უმცირესობაში. ჯერ ეხლა რა უფლებები აქვს, მე რა დღეში ჩავარდები წარმოიდგინე. თან ქართველთა ერთი ნაწილის გამყიდველური ბუნება მიეტმასნებიან ნებისმიერ მიმიკრიასავით, რომელიც მათ კეთილდღეობას მოუტანს. არ აინტერესებს აფროაზიელია, დასავლეთიდან არის, აქედან იქ თვითონ იყოს კეთილდღეობაში. და მოუკვდება ეს, აი როგორ არის ნათქვამი ლაზარეს იგავშროა სოფანი. საწყალ ლაზარესს საჭმელ სასმელი კი არა, ნამცეციც რო ენატრებოდა, ძაღლები ასრებდნენ და პირველი ჭამდრენ ნამცეცებს, ესე იგი როგორ არის ნათქვამი. არც მოგდა, არც გარდაიცვალა ეთონურად თითქმის. სულმა დატოვეს ადგილი, გადასახლდა იბიანი. არა. მიიძინა ლაზარე და ანგელოზებმა წაიყვანეს აბრაამის სიახში. როგორი კეთილხმოვანებით არის და რბილად ნათქვამი. ამ საწოლდავზე, ვისაც პატრონი არ ყავდა და ესე იგი უპატრონო იყო ძაღლზე მეტად. მაგრამ დიდარი რომელიც კარგ ჭამდა, სვამდა, ლაღი იყო, გალახებული, პორფისიმო სამდა და არ იცოდა თავი დღენდელი გამოდგა რომ იყო დიდი გაეგიჟებინა. როგორ არის მასე ნათქვამი უფალთა, რომელიც გასწუყარია, მაგრამ უსასრულო და ყველას მიმართ ერთნაირად კი არ იქნება.
თუ სინანული არ ნახა არანაირი, რისთვის რა იყოს მოწყალე და რატომ უნდა შეეცნოს? აი რისთვის? რა საბაბს აძლევს ასეთი ადამიანი? ღმერთი შინაგან ადამიანს შორებს. როცა შინაგან ადამიანში აღარაფერი აქვს ადამიანს, შეიძლება ძნელად ითქვას მასე რომ ის ადამიანია, როგორც უპროფილი ამბობს, ღმერთი თუ მიყავს სიკვდილით, ესე წყალობაა მისთვის, რომ მეტიანად შეცდოს და უფრო მეტად არ დაისაჯოს. მაგრამ ამ ლოგიკას ესენი როგორ მიხვდებიან? რაც დღეს არის, ამათ ეს უნდა. ეს არის მათი ინტერესების ორბიტაში. მოკვდა ნათქვამია ასეთ უწყალო მდიდარზე და დაეფლა. ჩვენ ამას ქართველები ვთქვა რომ ზაღლებით მოკვდა და დაეფლა. აი ზედმიწევნით ასე გამოხატა ამ ეგრეთ წოდებული ადამიანის დიდრი სიკვდილი უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ. რომელზეც რა არის საყვარელო ნათქვამი ესაია წინასწარმეტყველთან. ისეთ მამა ღმერთი ამბობს ესაიას პირით ჩეული წინასწარმეტყველს. ისეთია მისი სული ჩემი ძის, რომ თქვენავ პატრუკს არ ჩააქრობს. მაგრამ იგივე სულის ქრისტემ რა მოიმოქმედა დედამიწაზე, როცა ნახა იერუსალიმში დიდებით შემავალმა სყიდველ გასყიდველები როგორ იავარქმნიდნენ ცეციური მამის სარდს ტაძარს, რა დღეში ჰქონდა ნეხვის სუნით რო ყარდა და სკლინტის ეკლესია და თავარი იყო ფულის გადაცვლა და გაყიდვა საქონლის, რომელიც თითქოს და შესაწირი უნდა ყოფილიყო ღმერთის, რა თქმა უნდა ასეთი შესაწირი უნდა შეურაცხყოფილისგან. მათრახის მაგვარი რა გააკეთა და დაერია ეს სიტყვა მინდა ვიხმარო ქართული, გადაუყირავა ყველას მოფარდულები, ერთადერთი მხოლოდ ტრედის მოფარდულს არ შეეყო, რატო სული წმინდის სიმბოლო, აი სულფოფენობაა გამოხატული და სული წმინდა, ესე იგი აი ამიტომ დაინდო და პატრონს უთხრა ტრედთა მოფარდულების, აიღეთ და გაიტანეთ ტაძრიდან. წმინდა მამათა განმარტებით ეს მოხდა არა მარტო ისტორიულად იერუსალიმში, მას ჟამსაში, არამედ ეს არის წინასახი და წინასწარმეტყველება რა იქნება უკანასკნელ ჟამს. დიახ, ფსალმუნის წინასწარმეტყველი და არა მარტო ეს ვიმოწმებს, რომ აღდგომა, ესე იგი საყოველთაო აღდგომის შემდგომ საყოველთაო სამჟავოს ადგილი ექნება იერუსალიმის გარეუბანში. კონკრეტულად არის დასახელებული. სადაც როგორც ფსალმუნში თქვა, დაიდგნეს საღდარნი საშილისანი. დიახ, კაცობრიობის უდიდესი ნაწილისთვის არა მარტო აწინდელი, არამედ ადამიანთან აქამდე საშინელი იქნება უფლისეს საღდარი. სადაც არ მოდის თვალხება. ანუ საქმის ჩაწყობა თანამედროვენის უცხო ვიღაცების დარეგვები დასავლეთიდან, ჩრდილოეთიდან თუ ხუფარაძეებიდან არ შერის არაფერი. პირუთმენ უფალთან. თითოეული იღებს იმას, რასაც სესდა მთელი შეგნებული ცხოვრების განმავლობაში. ბევრს უფალის პატიებს თავისი ყოვლადწმიდა დედის პირველ ყოვლისა ლოცვით ზეციურთა ანგელოსა და მისი წმინდანებისა. თორემ სათმოა სამჟავოზე, როგორც წმინდა წერილი ამბობს უფლისა. საზარელია ცოცხალი ღმერთის ხელში ჩავარდა, დღეს რომ აღერებულია თავები და აგინებენ ლაძღავენ სიტყვით თუ საქმით თავისი მოქმედები ღმერთს და მის წმინდა ეკლესიას. სად მოვლენ ისინი? სამშაბათზე. რა პასუხი ექნებათ მისას? როგორც წესი ამაზე ადამიანები არ ფიქრობენ. ეშვაკი ყველაფერს აკეთებს, რომ გაართოს. დღეს შეიძლება ითქვას, რომ მე-21 საუკუნე ეს არის გართობის ინდუსტრიის ეპოქა. ყველა თვალსაზრისით არა მარტო მოზრდილები და დასრულები, ბავშვებიდან დაწყებული, თოთო ბავშვებიდან. მობილურებსაც გულისხმობთ, ეგრეთ წოდებულ მულტფილმებს, ყველა საშუალებას ხმარობს ეშმაკი და სამსახურში აქვს ჩაყენებული, რომ გარკვეულწილად კაცობრიობა ღმერთს დააშოროს, რადგან რაც უფრო მეც დაგვიყვავს, ეს მისი ბოროტისულია, ეს მისი სიამოვნება, ეს მისი ამბროზია, ეს მისი ნექტარია, ეს მისი კეთილსურნელება არის. ამ დროს მოციქული ვამოსობ, ჩვენ არა ეშმაკის, არამედ არის ითქანა, რომ ღვთის კეთილსურნელებანი ხარ თქვენ. დაგვიწყებია შემოქმედი ღმერთი და მივიქეცით ამ სოფლის თავადისკენ, რომელიც სიმყრალისა და საბოლოო წარწმედის მეც არაფერს გთავაზობს. მას როდესაც ხედავ ამდენ კივილებს, უბედურებას, უსამართლობას, აღვირაცნილობას და ასე შემდეგ, მართალი გული ტირის აღარ უნდა ამ წუთის სოფელში ყოფნა. მაგრამ ჩვენ თავს არ მოვიკრით, ჩვენ ქრისტეს მოსავლები ვართ. მისივე მადლითა და ძალით ჩვენ გადავიტანთ ამ წყარებებს და ტკივილებს. და როგორც მოციქული პავლე ამბობს, ვეცდებით
არა უბრალოდ ხელები ვიქნიოთ ამ გზაზე და ილუზია შევქმნათ, რომ მივრბივართ ქრისტესკენ, არამედ ისე გავიქცევით, რომ უფალთან მივიდეთ და არ წავიქცევით. როგორც ქართული გამოთქმა ამბობს, ჩვენი ცდა საყვარელო და ღვთისა შეწევნა არის. თავისთვის უფალი მეუბნება, არც ერთი რა იზალგეს, შენს გარეშე არაფერი შეგვიძლია. ამიტომ მას შევთხოვ და მისკენ მივივლდით. კარგად ამბობს გაგვით ვახსენებ შემოკლებით იობის სიგნით და გონებაში მათ აღმოჩნდილი. სემინარის პირველი კურსის სტუდენტი ვიყავი სამხედრო, როცა ეს სიტყვები პირველად მისი განმარტებით წავიკითხე და ძალიან იმოქმედა ჩემზე და აღმებეშთა სულში. კერძოდ რა არის, ძალიან პოეტურად და ღრმად დათქვი, ლაკონურად. ყოველი ადამიანი იბადება, რათა დაბადებიდანვე ვითარცა ნაბერძგალის ეცისკენ ისწრაფოდეს. აი შენი მაღალი დანიშნულება ადამიანი. არა ორივით სალაფავს ჭამდე, ნებებს გულისხმობ და წუმპეში გორაობდე გასაგრილებლად, არამედ ყველტკივილების და მწუხარების და წინააღმდეგობის მიუხედავად სეცისკენ ისწრაფოდე. ის არის ჩვენი დაკარგული სამშობლო. ეს არის ჩვენი ექსურიობის, ანუ გადმოსახლების ადგილი. ეს არის ჩვენი განსაწმენდები. ისე როგორც თუ კეთილ გონიერად არ ადიქვა მომხოველივე შეიძლება წარსაწმენდელი ადგილი გახდეს შენ. მოგლეთ მეორე ნაწილი სიტყვას ვერ ვასრულებ თითქოს იმდენი რაღაც ასოციაციები და რემინისცენციები გაჩნდა ჩემს ცნობიერებაში ეცებებიან უფრო ღმერთს უფრო მეტი სიყვარული იგრძნობს აი ესეთი მოვლენები რო არის და სხვადასხვა ღმერთს ხოვებ დაიფაროს აი ხუთი კონტინენტის ანგელოზი რო ვაჩვენებ მამა სამუელმა კითხა შეშინებულმა რომ ნახე საშინელი კატაკლიზმები და მოვლენები რაც დედამისაზღვრე კი მაგრამ უფალი არ დაიცავსო თავის ერთგულებში და უფალი თავის ერთგულს დაიცავს და დაიფარავს ნებისმიერ შემთხვევაში. ეს კარგად იცოდეთ. აი მე მინდა საყვარელო, აი ასეთებზე, ამ მცირე ნაწილზე, რომელზეც უფალმა თქვა ჯვარცმისი, ნუ გეშგეციმანის ბაღში, ნუ გეშინია მცირესა მაგას სამწყსოსა. მცირე ხარ, მაგრამ შენთვის ყველაფერი ხარ. ესენი ბევრი არიან, არაფერს ნიშნავენ ღვთის წინაშე, მათი დამყარებული ცხოვრებიდან და სამხედველობიდან გამომდინარე. ბევრჯერ ვეცადებ, მივედი, ბრეკები, მათი გულის კარზე არ მივიღეს. ამიტომ უთხრა მოციქულებს, სადაც არ მიგიღებენ, ძალა არ დაატანოთ, ეშმაკობით არ დაიწყოთ დაწმულება, რაღაც ლოგიკური მსჯელობები. თქვენ ალალად იქადაგეთ ჩემი მოძღვრება. თუ არ მიგიღებენ, გადადეგით მათგან და სხვას უქადაგეთ. და ვერ დაასრულებთ სოფლების და ქალაქების მოვლას, მთელს ქვეყნიერებაზე საუკუნეთა განმავლობაში. ვიდრე მე არ დავბრუნდები და დავბრუნდები უკვე არა დამცრობით, არამედ დიდებით განშა ცხოვრთა და მკვდართა. ორი განსხვავებული მაგალითი მინდა მოვიყვანო პატერიკული მოთხრობებიდან. ერთ ადგილი ჰქონდა დაახლოებით მე-19 საუკუნეში სანქტ-პეტერბურგში, სხვას ჩვენი სარწმუნოების გარიჟრაზე. პირველი საუკუნეები იყო ქრისტიანობისა, მაგრამ ჯერ კიდევ დევნაში იყო ჩვენი სარწმუნოება. ერთ-ერთი ღვთისმოსავი დედაკაცი, რომელიც სანქტ-პეტერბურგელი იყო, თავს იდვა ასეთი ღვაწლი, ქრისტეს სიყვარულისთვის გააკეთა. აიყვანა ერთი ობოლი გოგონა, მართალია სავსებით ღატაკი, მაგრამ თავდაბალი, ამნისტიჩი არჩია ბავშვებში და წაიყვანა აღსაზრდელად. მაგრამ მოულოდნელად, სულიად მოულოდნელად, ალოგიკურად, გაუგებარი დაავადება დაემართა ამ ბავშვს, ახალგაზრდას. ექიმებთან ატარა, რა თქმა უნდა, ვერ გაიგე, დიაგნოზი ვერ დასვეს. რა დაავადებასთან ჰქონდათ საქმე? ჩემთან ერთი კვირის წინ იყო ასეთი ადამიანები, დიაგნოზს ვერ უსვამენ, არ იციან რა აქვს. მოკლედ და სავარაუდო წამლებს აძლევდნენ. რომელაც არათუ არ უშველო, უფრო დაამძიმა მდგომარეობა და მოულოდნელად ქალიშვილმა დაიძინა საღათა ზივით, ლეთარგიული ზივით. ერთი კვირა ეძინა, არც თვალებს ახელდა, არც ჭამდა, არც სვამდა. კონტაქტში არავისთან არ შედიოდა. ღვთის მადლით, ამ ღვთისმოსავი დედოდილის ლოცვით ღმერთმა მოხედა და თვალი გაახილა. და როცა გაახილა თვალი, აღმოჩნდა ექიმებსაც უხმო, რა თქმა უნდა, იმიტომ ერთი კვირა ეძინა, არ ჭამდა, არც სავსებით სახსალამათი იყო. როგორ განიკურნა? ან რისგან განიკურნა? არ იცოდნენ ექიმებმა. მაგრამ რას მოყვა ეს ახალგაზრდა? რამეს ხედავდიო, ერთ-ერთმა სხვათა შორის კითხა ცდილობისთვის. კი, და რა ნახე? როდესაც მე სარეცელს ვიყავი მიჯაჭველი,
გამომეცხადა უფალი ჩვენი იესო ქრისტე. უშვენიერესი სახე ჰქონდა, როგორც ფსალმუნებშია ნათქვამი ქრისტესე განკაცებამდე უშვენიერესი შორის ძეთა კაცთა შორის ყველაზე შვენიერი. მაგრამ მისი სახე იყო რა შვენიერი უაღრესად, იყო ძალიან ტანჯული. თავზე ეკვლის გვირგვინიებდა, სისხლის ნაკადულების დიოდა, ხელები თოკით ჰქონდა შეკრული და ძალიან მწუხარე გამომეტყველება ჰქონდა. მე როგორც ვფიქრობდი, მწუხარე ჩვენი ცოდვების გამო. და რამე გითხრაო, დაეკითხა კვლავ, შენ რამე უთხარი? არა. მაგრამ მან იყო რა თავდახრილი, მხოლოდ ერთხელ აწია სახე და შემომხედა ისეთი ლმობიერი და სიყვარულით აღსავსე გამომეტყველებით, რომ მე მთელი ჩემი ცხოვრება არ დამავიწყდება. როგორც კი ასეთი ლმობიერებითა და სიყვარულით შემომხედა, მე ვსეულად გამეღვიძა და აღმოჩნდა, რომ არის სავსებით გამკურნებული. ამან მომაგონა ერთ-ერთი პატერიკული მოთხრობა, ერთი ქალწული იყო დედათა მონასტერში, ეს იყო ადრეულ შუა საუკუნეებში და განსაკუთრებულად სათნოებათა შორის უყვარდა ლიტურგიის მოსმენა, წირვის და საგალობლების. აღთოვანებული ლამის ზეცაში ადიოდა. და ერთხელაც, როცა ზარს შემოქმეს, იყო რა მძიმედ დაავადებული და მიჯაჭვული სარეცელს, ვერ წავიდოდა რა, ძალიან განიცადა, რომ მისუფავთ, ვერ მივიდოდა, დიდება და მადლობა რომ ეკო. მაგრამ ნახეთ რა მოხდა. თვალსწრებლიანი ტიროდა რა, მოულოდნელად ატაცებული იყო, ოღონდ პავლესავით არ ახსოვდა, სხეულში მოხდა, მხოლოდ სულით მოხდა. ზეცაში, ზეციური იერუსალიმში, სიონში, სადაც უფალი იესო ქრისტე მღვდელი მელქისედეკის წესით ლიტურგიას ატარებდა ზეცაში, ანგელოსა და წმინდათა წინაშე. ეს ქალწულიც დადგა ერთ-ერთ პირველ რიგებში პრევლისა, წმინდანებისა, როცა ანგელოზებმა მიიყვანეს თავისთვის არ გაუკეთებია. და ესე იგი ქრისტე როცა გამოვიდა და ლიტურგოსანი ქრისტე ჯვარი გადასახა იქაურ სამწყსოს, სხივები გამოვიდა მისი ხელიდან და ერთი ამ სხივთაგანი შეეხო ამ ქალწულის გულს. როგორც კი გულ შეეხო, მე ვსეულად დაინახა, რომ დედამიწაზე, მაგრამ სავსებით სასალამათი სწრაფად ჩაიცვა და გაიქცა ლიტურგიაში. უჩვეულო რამ არის. ეხლა თქვენ რატო ყველას არ უხდება? დიახ, არ არის სასწაულები გაიაფებული. ღმერთი განგებულებით იქ რომ მოხდა და აქ რომ გიყვებით თითქმის 16 საუკუნის შემდეგ, ეს ის ფიქრო დამაფიქრებელი უნდა იყოს. ეხლა რაზე სტებით ვა ეს ფსევდოლიბერალები დამეწერეს შეურაცხყოფელი სიტყვების კი რომ აპატეთ ცოტა რბილად თქვი, ერის დამაქრიავებელი ჩვენზე. იმის გამო რომ გადაიღეს. უпростоრად ეს ბილწი სიტყვებით, რომელსაც არც გავებევ ეს მითქმა რომ ჩემზე ამობენ. სააკლიხებს პარამედრში ყველაზე მეტი შეიძლება ასეთი შემეცოდო. რა ბრმა არის სულიერად, რა შორს არის ღვთისა და ჭეშმარიტების, რომ მოძღვარზე რომელიც ღვთის სიტყვას ქადაგებს, მე ვიქნები იოანე თუ სხვა, ამას ამბობს. ის არის უკვე შეპყრობილი. ის არის უკვე მონა. უყვართ ამ სიტყვის ხარება ბოროტის მონა. და რა თქმა უნდა პირველ ფულის მონა. ამაზე არ გავახსენებ. ყველას მონას ეძახიან და თვითონ არიან მამონას მონები, ფულის მონები. სინამდვილეში ღმერთმა აუხილოს დაბრმობილი თვალები. ამენ. ამის შემდეგ ქალწულმა გამოჯანმრთელდა რა და იხილა რა უფალი ჩვენი დიდებისა. დაიბარა ერთ-ერთი მხატვარი, თავის დედობილს თხოვა, დედობილს რაც ჰქონდა დანაზოგი, იქიდან თანხა გამოყო და მხატვარს აღუწერა როგორი ნახა უფალი და რაც განიცდიდა სულში, რომ გამოეხატა და ეს დაახატინა მაცხოვრის ესეთი იერი გამომეტყველებით და თავის წმინდა ხატებთან დაასვენეს და დედობილი და მისი შვილობილი სიცოცხლის ბოლომდე ამხატა მოცულა და ღვთისმადლი სიცოცხლის ბოლომდე დაიმარხა არა მარტო წმინდა, არამედ ქალწულობა არ გათხოვა. მხოლოდ ზეციური სიძის საზლო შეიქმნა ქრისტე მაცხოვრისა. სხვა მაგალითი პირველი საუკუნეებია დევნა ღვთისმადლით და განგებულებით მოხდა რომ ერთ-ერთ მხარეში იმ დროინდელი მსოფლიოს ერთმა უმდიდრესმა მაღალი საზოგადოებრივი მდგომარეობის ადამიანმა ირწმუნა ქრისტე ქადაგებულს. დიახ, დიდარი რომ ირწმუნებს ეს ტოლფასია სასწაულისა, გულახდილად რომ გითხრათ. და იქამდე მივიდა თავის აღთოვანებაში, აღთოვანდა რა უფლით, რომ მოინათლა. როგორც კი მოინათლა და გავრცელდა კერთაგვალისევლებს წარმართებში ეს ამბავი, ყველა მოიძულა.
ხარისხი ჩამოართვეს, ქონება წაართვეს და დაინაწილეს. თვით ცოლმა და შვილებმაც კი უარი თქვეს მასზე, ზურგი არციეს. ის კი მიმოდიოდა იმ ხარეებში და ადიდებდა უფალს. არც პური ჰქონდა, წესიერად არც წყალი. მაგრამ იყო ბედნიერი, ცოტა თქვა ბედნიერი, უბედნიერესი. და აი ერთ-ერთი მათგანი თანამედროვე ეკითხება, სხვანაირად კი არ მიიღო საყვარელი. ქრისტიანია რა დახარებს, რა დაბედნიერებს. ცოლმა უარი თქვა, შვილებმა უარი თქვეს, თანამდებობა მდგომარეობა დაკარგეს, სიმდიდრე აურაცხელა. მე მახარებს და მაბედნიერებს ის, რომ შევიცანი უფალი ჩემი იესო ქრისტე, ცათათა ქვეყანის შემოგება. ამაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს. არასდროს გამისცემა. თქვენ ხომ იცით, მე ყველაფერი მქონდა, მაგრამ შედარებაც კი მკარხილობა იმ სიხარულთან და იმ ნუგეშინისცემასთან, რასაც უფლის არსებობიდან ვიღებ, რომელსაც მხოლოდ საშვენის პატივი, დიდება და თაყვანისცემა თანამამით და სული წმინდით აზდა მარადის და უკუნითი სამდიანო